ექნება თუ არა თბილისს განახლებული აკვაპარკი. Როგორც აკვაპარკის ადვოკატმა ამირან გიგუაშვილმა ტევესამთან საუბრისას განაცხადა, რეკონსტრუქციების დაწყება გამოძიების დასრულებისთანავე იგეგმება. მისივე თქმით, გაჩენილ ხანძართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმის გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა ჯერ არანაირი სიახლე არ არის. შეგახსენებთ, თბილისის აკვაპარკს ხანძარი 16 ივლისს გაუჩნდა. ხანძრის შედეგად 1000-მდე კვადრატული მეტრია დამწვარი. ცეცხლმა რამდენიმე ბუნგალო და ატრაქციონი გაანადგურა.